მაღალ ფასზე ჩვენი აღქმა ასეთი ზუსტად რომ მგონია რომ რაღაცა ძვირია უკეთესია და ეს ხო ყველა მოიცით რომ ასე არ არის. ერთი ცნობილი მაგალითი არსებობს, ორ ძმას ჰქონდა სამკერვალო და უკეთ რაღაც ტანსაცმელს აწარმოებდნენ და მე მაღაზიას ჰქონდათ და მაღაზიაში ყიდდნენ რა და განსაკუთრებით ძვირფას მოდელებზე პატარა ფოკუსს უკეთებდნენ ხოლმე კლიენტებს და მაგრამ მუშაობდა ეგ ფოკუსი. ეხლა როგორი იყო? წარმოიდგინეთ, შედიხართ ამ მაღაზიაში და კოსტუმის ყიდვა გინდათ რა და რაღაცა ძალიან ძვირფასი და მაგარი კოსტუმია და მიდიხართ ათვალიერებთ და ამ დროს ეს ორი ძმანი ხო არიან, ეს ერთი ძმა გადის იქით ოთახში და მეორე მოდის თქვენთან და გეკითხებათ რომ რამე ხო შემიძლია დაგეხმაროთ და თქვენ ეუბნებით რომ ეს კოსტუმი რა ღირს მაინტერესებს და ის გეუბნებით ვიცი ბოდიში უთმაკლია და იქ ემახმა მაგრამ მკითხოთ რა არის და თქვენ ეუბნებით რომ ეს კოსტუმი რა ღირს და ეს გეუბნებათ რომ იცი მე აღარ მახსოვს ამ ჩემს ვკითხავ და გასახებს რა ის ხო იქ ოთახშია და რომ აი ეს კოსტუმი როგორ ყველაზე კაი ეს კლიენტზე გაინტერესებს რაღაცა ის იქიდან დაუძახე 1500 ლარი ღირს და ეს გეუბნებათ რომ ხო გაიგეთ 1000 ლარი ღირს ეს კოსტუმი და ანუ თქვენ ხო გაიგეთ იმან 1500 გამოსწახა მაგრამ თქვენ ხო გონიათ რომ ეს ყურვარი ვერ გაიგო და 1000 ლარი გაიგო და თქვენი რეაქცია რა არის რომ აჰა 1000 ლარი სანამ ის იქიდან გამოვიდა და არ და ამ დროს იმას რომ პირდაპირ გითხრათ რომ აი ეს 1000 ლარი ღირს ეს კოსტუმი ხო თქვენ თქო აუ 1000 ლარი რა ამბავია მოიტაბას ხო ვარიანტებს ვნახავ და შევისწავლე და გავივლი და გამოვილი და რაღაცა მაგრამ შენ რო ცოტა დროს გაძლევენ რომ დაბალ ფასად იყიდო უფრო მაგალ ფასიანი ღირებულების ნივთი შენ მაგას აუცილებლად იყენებ და მაგით უახოლმე რომ რაღაცა ფასდაკლება დღის ბოლომდე მხოლოდ და რაღაცებს ვაკეთებენ რა და შენ ამცო აიმე დღე არ გავიდეს რომ ჩქარა იქნება ფასით შეიძლება სერიოზული манипуლირება და არ არის აუცილებელი მაინც და მაინც რაღაცა იაფი ფასი რაღაცები გითხარით ეხლა ხო ანუ მაგ ეგ ძალიან დიდი თემაა შენ და მაგაზე ბევრი ვლაპარაკობ მე რომ მოვალ მე